შოთა მაჭავარიანი ვითიბი ბანკის კომუნიკაციების უფროსი და არჩილ ჩაჩხიანი ვითიბი ბანკის მცირე და საშუალო ბიზნესის სამმართველოს ხელმძღვანელი შემოგვიყვირთ. Და საუბრობთ ბიზნესის მხარდაჭერაზე. ნომერ პირველი ქომაგი 100 არის მათ გზავნილი. ის რაც აქამდე იყო მარტო თქვათ რაღაცა კომუნიკაციური არხები, თქვათ ვითიბის ჩართულობა სხვადასხვა მიმართულებით, ძირთად ეს იყო მაინც სპორტის მიმართულებით გამოხატული, რომელიც რაღაც მთელი მიმართულებას აიღებდნენ და შეберავდა ქართული ვითიბი ბანკი ბოლომდე. ეხლა რაღაცა სხვა აქვს მოფიქრებული და რას აი ამას უკვე შოთასთან და არჩილთან ერთად გავარკვევ. დიდმშვიდობის მიმართულებით, დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის და როგორი გაგაძლევთ, ყოველთვის ზადავართ გიმოსმენილოთ, მითუმეტეს მიზეზი არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი და დავიწყოთ და ვისაუბროთ თემაზე, რა იდეა ჩამოყალიბდა ბანკში, მას შემდეგ რაც როგორც გითხარი, რაგბი იყო, ფეხბურთია, მანამდე სპორტის სხვა სახეობები იყო. ფაქტია, რომ ეს იყო რაღაცა CSR უამრავი პროექტი იყო თქვენი პორტფელის ქვეშ. ეხლა ბიზნეს კუთხით, ანუ უშუალოდ აკრედიტებას ეხება თქვენ პორტფელის ნაწილს ეხება, რა თემაა შოთა? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოკლედ კი ქომაგობა დაიწყო სპორტით, სპორტის განვითარებით და სპორტის ქომაგობით და რაღაც გარკვეული პერიოდის მერე მივხვდით, რომ ქომაგობა სპორტის გარდა არანაკლებად ჭირდება ქართულ ბიზნესს და გადავწყვიტეთ, რომ ისედაც ვიყავით მათი ქომაგები და კიდევ უფრო გაგვეღრმავებინა და უკვე მოხმარებლისთვის მიგვეწოდებინა, თუ რას ვაპირებთ, როგორ ვაპირებთ და სუსტად ეს არ მინდა, ეს ნომერ ერთი ქომაგი ქართული ბიზნესის არ მინდა რომ აღიქვას ხალხმა როგორც მხოლოდ სიტყვები, კონკრეტულად აქტივობებია, რომელსაც მე და აჩიკო მოგიყვებით, რომელთაც ნამდვილად დარწმუნდებია, რომ ჩვენ ვართ მათი ნომერ ერთი ქომაგები და ამ პერიოდში წელსო ნამდვილად კიდევ უფრო გაუბრო ჭირდება. წელსა ეხლა გამოჩნდა, ანუ რა დაინახეთ, რაც იყო მიზეზი ამ ტრანსფორმაციისა და ამ მიმართულებით თქვენი გააქტიურების, რა საჭიროება გაჩნდა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, პირველად ვარ თქვენ სტუდიაში. კეთილი იყოს თქვენი ფეხი. ნამდვილად. შოთას უსმენდით ეხლა და დოჩანაშვილის სიტყვები გამახსენდა, რომ არაფერი არ არის ისეთი გადამდები როგორც გულწრფელი ღიმილი, თქნარებაზეც კი უფრო გადამდებია და მე მინდა ვისურვო, რომ სასიამოვნო საბანკო გამოცდილებაც იყოს ასეთივე გადამდები როგორც არის ღიმილი ჩვენი კლიენტებისთვის და ეს არის ჩვენი ბანკის მისია ეხლა ამ ეტაპზე და დღეს. და ეხლა რაც შეეხება ბიზნეს ქომაგობას. ბიზნესი არსებობს ორ ნაწილად, შეიძლება დავყოთ ბიზნესი. ან პირველი ნაწილი, რასაც ჩვენ ეხლა ვიცნობთ ყველანი, ვიცით რომ არის, ეს არის ტრადიციული საბანკო ბიზნესი, როდესაც კლიენტი მოდის ბანკში, ხსნის ანგარიშს, კონვერტაციებს აკეთებს, იღებს ეს. სხვა კომუნიკაცია, რომელიც შეიძლება მას შეუძლია ონლაინაც გააკეთოს, ხო? ეს არის ტრადიციული საბანკო ბიზნესი, მაგრამ ეხლა არის მოთხოვნადი ბაზარზე ასევე მეორე ნაწილი, ეს არის არასაბანკო ბიზნესი, ოღონდ ბანკში მიღებული არასაბანკო ბიზნესი. და რა არის ეს? ანუ კლიენტი მოდის ბანკში, ან არ მოდის ბანკში, ეს დიჯიტალ შეიძლება იყოს და რა დიჯიტალ, კომპანიის დარეგისტრირებაც კი შეიძლება. ბანკში ან ბანკის გარე, ბანკის მეშვეობით, ხო? კომპანიის დარეგისტრირება, კომპანიის ტრენინგები, ბიზნეს კონსულტაციების მიღება, იურიდიული, მარკეტინგული, საგადასახადო საქმეში. აი ყველანაირი ტიპის სერვისი ითხოვს დღეს კლიენტი, თანამედროვე კლიენტი. ეს არის მოთხოვნა კლიენტების მხრიდან. აქედან გამომდინარე, ეს არის ერთი ნაწილი, რაც თქვი, ტრადიციული საბანკო და მეორე არატრადიციული არასაბანკო. ეს ამ ორი ნაწილისგან შედგება ბიზნესი, ამასვე ძახით ჩვენ ბიზნესს და ამის ქომაგები გვინდა რომ ვიყოთ ჩვენ ვითიბი ბანკი. როგორ მონეტიზდება ეს პრაქტიკაში? ანუ აი თქვენი კლიენტი რას იღებს ამ ახალი ტრენდით, ამ ახალი შეთავაზებით და როგორ შეიძლება დავყოთ, ანუ რაზე არის მოთხოვნა ძირთადად თქვენი პორტფელის თქვათ შემადგენლობისაგან? აი მე ხა ვახსენე ბიზნეს ტრენინგებს და ერთ მაგალითს მოვიყვან, ანუ გუშინ ჩვენ გავაფორმეთ ხელშეკრულება ერთ შვეიცარიულ ფონდთან, რომ სადაც ხუთ გამორჩეულ ვითიბის კლიენტს დაუფინანსდება ბიზნესი. რითი გამორჩეულს? ჩვენ გამოვარჩევთ ბიზნეს აქტივობით ჩვენ ბანკში, თვითონ უნდა იყოს რასაკვირველია ბიზნეს ჩვენი კლიენტი, ვითიბი ბანკის კლიენტი და შემდეგ მოხდება საკმაოდ გამჭირვალე კონკურსის მეშვეობით სოციალურ ქსელებში გაპიარდება და თუ იქნება თანაბარი, თუ თანაბრად დაალაგდებიან ეს კლიენტები, ნუ თანაბრად. ხო, კეჯისკის მიხედვით პირველი ხუთია, მაგრამ ხო ეს არავე ერთი წლის პროექტი, ამას გავაგრძელებთ მუდმივად და ეს ტრენინგი შევა. უბრალოდ ისტარტება. ისტარტება, ეს არის ბიზნეს ტრენინგი, ბიზნეს ადმინისტრირებაში და ბიზნეს დაგეგმარებაში. ღირებულება ამ ტრენინგის არის $3000. ხანგრძლივობა არის 3 წელი, მაგრამ მთლიანად აფინანსებს ამას ვითიბი ბანკი.
და ეხა რა ურთიერთსასარგებლო ორი მხარისთვის თქვენ ეხა ახსენეთ მონეტიზაცია და რა არის ეხა ურთიერთსარგებლობა? სარგებელი არის ის, რომ ჩვენ როგორც ბანკი ვიღებთ ლოიალობას, კლიენტის ლოიალობას, განსწავლული ხდება კლიენტი და უფრო მეტად განავითარებს თავის ბიზნესს და კლიენტისთვისაც სარგებელია, ხო, უფრო განსწავლულია, უფრო მეტად განავითარებს თავის ბიზნესს და ნუ უფრო მეტ სოდას ღებულობს. თქვენი ინტერესია გაიზარდონ თქვენი კლიენტები, ვინც ვითიბისთან არიან და ეს იყოს უკვე პარტნიორული ურთიერთობა ერთობლივ სამიზნემდე მისასვლელად. რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესი არის, რომ მათთან დავამყაროთ გრძელვადიანი პარტნიორული ურთიერთობა და არ იყოს მხოლოდ ტრანზაქციული ბანკინგი, რომ მოვიდა გასტა, ამაში სესია იყო და მეორე წავიდა და დავამთავრეთ ამითი ურთიერთობა. ამიტომ ბუდიში დავამატებდი, რომ ამის გარდა დავიწყეთ კიდე უკვე ჩვენი კლიენტების კიდე მოხარების კიდე უფრო წინ წამოწევა. ანუ მათი მეშვეობით ამოვიღეთ მაგალითად წლის ბოლომდე სადღაც 20 კომპანია, რომლებთან ერთადაც ვაკეთებთ აქტიურად კამპანიებს, ვიდეოები გადავიღეთ, მე ამ ვიდეოებთან რომლებიც ყვებიან თამამი საქმეობის შესახებ. ზუსტად ერთ რამდენიმე დღის წინ გამოვიდა ეთერში ერთ პოლიმერი არა შოკოლადი ამბიენსი, პოლიმერი შემდეგი არის. ესე რომ გავიდა და იმით ვიმართა. პოლიმერი კი, ამბიენსი, მაიკო ჯიმშელიშვილის ისტორია, რომელმაც თავი ნოლიდან დაიწყო ჩვენი დახმარებით შოკოლადის ბიზნესი. ანუ შოკოლადი წარმო. აი ნახეთ აქ ორი ნაწილი არის, ხო? ანუ აქ სტარტაპებს დავეხმარეთ და მეორე ხრივ თვითონ სესხლის გავეცეთ. ანუ ორი, ერთი ტრადიციული ბენკინგი არის და მეორე არატრადიციული საბანკო. და ასევე დავეხმარეთ რეალიზაციაში მაგალითად თავისივე შოკოლადი. ეს არ არის მხოლოდ სოციალური პროექტი ვითიბი ბანკისთვის, ეს არის თქვენი მეზრდისთვის არის მნიშვნელოვანი კლიენტები იყო. ეს არის რეალური ინვესტიცია, რეალური ფული ჩადებული კომპანიაში. მაგრამ იწყებ უბრალოდ განათლებით. განათლება არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპონენტი ამას. სასტარტო განათლება ამ აკლებების ჩაგვიტარებია წელს, ყველა ჩვენი მოხმარებელი თუ კონკურენტები ითხოვენ აი ამ განათლებას ითხოვენ ძალიან და ამიტომ გადავწუწეთ რომ განათლებაზე გვერდში დგომას და ამ გვერდში დგომაში რაც გულისხმობ, ვიცი მაგალითად რაღაცა ბიზნესი რო აქვს, ბევრი რამე აქვს, განსაკუთრებით მცირე და საშუალო რო არიციან რა როგორ გააკეთონ და ბანკს აღიქვამენ როგორც პარტნიორს და უნდათ რომ ბანკი დაეხმაროს აი ამ კონკრეტულ თუნდაც განვითარებაში რაღაცა სხვადასხვა შესაძლებლობების. ეხლა ვითიბი მაინც საერთაშორისო ჯგუფის წევრია და ბევრი შესაძლებლობა არის სხვადასხვა ქვეყანაში, რომელსაც ჩვენ მათ ასევე შევთავაზობთ, ეს უკვე კიდე ერთი სხვა ნაწილია ამ კომპანიებს, რომ თუნდაც რეალიზაციას. აი პორტფოლიოზე მინდა კითხოთ, დღეს როგორ გამოიყურება პორტფოლი, რა მოცულობის არის, რა ტიპის ბიზნესებისთვის არის ვითიბი ამ დროისათვის საინტერესო, ანუ რა ვინ მოგროვდნენ? კი ბატონო, ანუ ვითიბი ტრადიციულად მე-3-4 ადგილს იკავებს სამბანკო სფეროში, დაახლოებით 1.5 მილიარდი ლარი გვაქვს აქტივებში, ანუ როგორც პორტფელში, ისე მოზიდვებში გვაქვს აი ეს თანხა აკუმულირებული. ჩვენ ვამაყობთ ამ ჩვენი პოზიციით ნამდვილად და გვაქვს კიდე შანსი, რომ კიდე უფრო გავიზარდოთ, მაგრამ როგორც ვახსენია, საზომი, პორტფელური საზომი აღარ არის ახლა პრიორიტეტი. ანუ კი ბატონო, პორტფელური ასევე პორტფელურ საზომებთან ერთად შემოვიდა არასაბანკო სერვისებზე სპეციალური საზომები, როგორც არის თქვა, იგივე CSI ვახსენეთ, ხო, ან NPS-ი ვახსენეთ, ანუ ეს არის კლიენტთა კმაყოფილების ინდექსი და ასე შემდეგ. ამითაც უნდა მოხდეს კვლევა და განსაზღვრა სადავართ ბაზარზე და ორივე მხარეს უნდა ვიყოთ ლიდერები. მოდი გადავამოწმოთ, როგორ შეიცვალა ეს მაჩვენებლები ვითიბის შემთხვევაში, რა ეფექტი ჰქონდა ამ ყველაფერს? წლის ბოლოს, ხო? კი ბატონო, წლის ბოლოს ვამოწმოთ. რაღაცებს შეგადავიკეთებით. ამ თემას წლის ბოლოს ვამოწმოთ. მადლობა, მადლობა შოთა მაჭავარიანს, მადლობა არჩილ ჩაჩხიანს. მომზარნებისთვის ვითიბი ბანკის გუნდი იყო ჩვენთან ერთად. ჩვენ როგორც მართლა ნომერი 1 ქომაგები. ნომერი 1 ქომაგები. ბევრი წელი. მართლა ნომერი 1 ქომაგებიო, ბევრი წელიო და აგერ. ნამდვილად. ხო? აი ბატონო. უკვე რამდენი წელი ვეღარც მოვთვლი. ნომაშიც გაა. ყველაფერი.